თბილისის ჩვილ ბავშვთა სახლში 56 ბავშვი ცხოვრობს, მათგან 55 შეზღუდული შესაძლებლობების მქონეა. დაწესებულებაში სამედიცინო პროფილაქტიკური შემოწმება რეგულარულად არ ტარდება, ბავშვების ნაწილს დაუგვიანდა იმუნიზაცია. Ბენეფიციერები სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებითაც არ სარგებლობენ. დარღვევების შესახებ სოციალური დაცვის დეპარტამენტის ანგარიშია საუბარი. დეპარტამენტის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ეს დარღვევები ობიექტური მიზეზებით არის გამოწვეული. Ეს ბავშვები მძიმე კატეგორია და ხშირ შემთხვევაში შეიძლება გეგმიური აცრების გაკეთება უარეს შედეგი გამოიწვიოს. Რეალურად უფრო დოკუმენტური სახის პრობლემებს წავწვი ჩვენ. Არ არსებობდა რამოდენიმე ჟურნალი, რომელიც ფაქტობრივად რეალურად გამოსწორებადია. Ხშირ შემთხვევაში არ არსებობდა სრულყოფილი ან მომსახურების გეგმა, ან ინდივიდუალური განვითარების გეგმა, მაგრამ ამასთანავე ესეც გამოსწორებადი არის. დარღვევებს შორის მოხდა ის ფაქტიც, რომ აღრიცხვი ჟურნალში არ დაფიქსირდა, როდის და რა ვითარებაში მიიღო დამწრობა ცხელი წყლით რამდენიმე აღსაზრდელმა. ჩვილ ბავშვთა სახლის ხელმძღვანელი ამბობს, რომ განზრახ დაზიანებას ადგილი არ ჰქონია. მომვლელები კი, ვინც ბავშვების უსაფრთხოებაზე აგებდნენ პასუხს, სამსახურიდან გათავისუფლდნენ. დავით პავლიაშვილი აცხადებს, რომ რეკომენდაციებს გაითვალისწინებს. Umravles rekomendacias vetanxvebit zogi ase vtkvat kharvezi uge gamostsorebulia, magram chven vamzadebt chesabamis tserls, sadats titul shemtkhovas ekneba chesabamisi axsna ganmart. Socialuri datsvis departamentis angarishis sajaro ganxilvas moitkhoven arasamtavrobo organizatsiebi. Partnioroba adamianis uplebebistvis khemzvaneli atskhadebs, rom organizatsiam jandatsvis saministros ramdejerme monitoringis protsesi chartvis motkhunitats mimarta, tumtsa ushedegot. ეხლა ვითხოვთ, რომ საჯარო განხილვა მოხდეს აღნიშნული მონიტორინგის, რისი უფლება ჩვენ ნამდვილად გაგვაჩნია და იმედი მაქვს, რომ ამ მოთხოვნას მაინც, ესე ვთქვათ, ადეკვატურად შეხედავს შესაბამის სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები. ჩვილ ბავშვთა სახლში არსებული მდგომარეობის შესწავლა სახალხო დამცველის აპარატიც გეგმავს. ბავშვთა უფლებების ცენტრის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ კვლევა საკუთარი ექსპერტების მონაწილეობით ჩაატარებენ. ეს არის ძველი ტიპის ბავშვთა სახლი, მოგეხსენებათ, რომ ეს დიდი ბავშვთა სახლები უკვე პრაქტიკულად საერთოდ აღარ არსებობს. არსებობს მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები, სადაც არიან, ისიც არის უმცირე, ორი თუ სამი. Და აუცილებლად ვნახავთ, აუცილებლად შევიყვანთ მონიტორინგის დასამონიტორინგებელი სახლების სიაში. ჯანდაცვის სამინისტრო უახლოეს მომავალში თბილისის ჩვილ ბავშვთა სახლისთვის პროფილის შეცვლას გეგმავს, იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებმა სამედიცინო მომსახურების ადგილზე მიღება შეძლონ.